კიდევ ერთხელ მოგესალმებით, გიყვებით ახალ ამბებს. მე ვარ ლამწი კლაურივა. დღეს ბრიუსელში გამართება ნატო სამიტი, რომელზეც საქართველოს საკითხიც განიხილება. საქართველოს საკითხი მოხვდა სამიტის დღის წესრიგის იმ ნაწილში, რომელიც წესებზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგის მხარდაჭერას ეხება. ქართული მხარის მოლოდინი პოზიტიურია, ოფიციალური პირები იმედოვნებენ, რომ სამიტზე მხარს დაუჭერენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს. დასკვნით დოკუმენტში კი სათანადოდ შეფასდება საქართველოს ნაბიჯები ევროატლანტიკურ გზაზე. ბრიუსელის სამიტის პარალელურად დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრი მონაწილეობას მიიღებს ბრიუსელის ფორუმში და ისაუბრებს ჰიბრიდულ საფრთხესა და საქართველოს გამოცდილებაზე მასთან გამკლავების კუთხით. მეხუთე მუხლის ფარგლებში იქნება გახსნილი პარტნიორობის თემები და უკრაინასთან და ბოსნია-ჰერცეგოვინასთან ერთად ასპირანტი ქვეყნების თემა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, მინდა გითხრა. მინდა ვთქვა, რომ იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი გადადგმული, წინ გადადგმული ნაბიჯი, რომელიც შეეხება ნატოსა და საქართველოს ურთიერთობებს. მათ შორის, რა თქმა უნდა, ავღანეთი, ერაყი, საერთაშორისო ოპერაციებში ჩვენი მონაწილეობა, ჩვენი კონტრიბუცია საერთაშორისო უსაფრთხოების დამკვირვების სფეროში. მნიშვნელოვანია, რომ ნატოს წევრმა ქვეყნებმა კიდევ ერთხელ დაადასტურონ, რომ ღია კარის პოლიტიკა კვლავ გაგრძელდება, რომ საქართველოსთან და უკრაინასთან თანამშრომლობას ნატო გააგრძელებს უფრო ინტენსიურად, იმისათვის, რომ რაც შეიძლება მოკლე დროში შესაძლებელი გახდეს პარტნიორი ქვეყნების გაწევრიანება ნატოში. სამიტის დაწყებამდე ექსპერტები ამბობენ, რომ საქართველო და უკრაინა ერთად უნდა გახდნენ ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის წევრები. მათი განცხადებით, საქართველოს გაცილებით დიდი პროგრესი აქვს, ვიდრე უკრაინა, სადაც ჯერ კიდევ საბრძოლო მოქმედებებია. ექსპერტების შეფასებით, არც ერთი პარტნიორი არ არის ნატოსთან ისე ახლოს, როგორც საქართველო. სამიტზე ელოდები ძლიერ მხარდაჭერას, ერთგულებას, ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილებისადმი და ლიდერების დონეზე დემონსტრირებას იმისა, რომ საქართველო ნატოს ძლიერი ასპირანტია. ვიცი, ეს ქართველ ხალხს არაერთხელ მოუსმენია, მაგრამ ამ სიტყვების დეკლარაციაში გამეორება არის ის, რასაც საქართველო წევრობამდე მიჰყავს. მაპის მინიჭებაზე ამჯერად არ იმსჯელებენ, მაგრამ კომუნიკე იტყვის, რომ მაპი ინტეგრაციის პროცესის ნაწილია. არც ერთი პარტნიორი არ არის ნატოსთან ისე ახლოს, როგორც საქართველო. ამას ყველა აღიარებს და ეს თვალსაჩინოა. უმნიშვნელოვანესია მაპის მიღებამდე ნატოსთან თავსებადობის თვალსაზრისით კიდევ უფრო მეტი პროგრესი აჩვენოს პარტნიორებს. საქართველოს გაცილებით დიდი პროგრესი აქვს, ვიდრე უკრაინას, რომელიც ჯერ კიდევ საბრძოლო მოქმედებებშია. მოწვევაზე კონსენსუსამდე მთავარია ვიმუშაოთ იმაზე, როგორ მიიღოს საქართველომ უფრო მეტი უსაფრთხოების გარანტიები, რაც ყველაზე მეტად სჭირდება. ამაზე საბოლოო სიტყვა სტრატეგიულმა პარტნიორმა, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა უნდა თქვას. მომავალი ერთი წლის განმავლობაში აქტიურად ვიმუშავებთ ვაშინგტონსა და ევროპულ დედაქალაქებს შორის მადრიდის სამიტისთვის და იმედი ვიქონიოთ, რომ 2022 წლისთვის შევძლოთ არსებით პროგრესს მივაღწიოთ მაპის საკითხებზე. ჯო ბაიდენი ბრიტანეთიდან უკვე ბრიუსელში ჩავიდა, სადაც დღეს ნატოს სამიტი იხსნება. უმაღლესი დონის შეხვედრის დაწყებამდე შეერთებული შტატების პრეზიდენტის ადმინისტრაციამ ინფორმაცია გაავრცელა, რომლის მიხედვითაც ნატოს ლიდერები სამიტზე წარადგენენ ამბიციურ ინიციატივას, რომელიც უსაფრთხოებას 2030 წლის შემდეგაც უზრუნველყოფს. ეუთოს გენერალური მდივანი ჰელგა მარიაშვილი დღეს საქართველოში ორდღიანი ოფიციალურ ვიზიტს იწყებს. ის საქართველოს პრეზიდენტს, პრემიერ-მინისტრს, პარლამენტის თავმჯდომარეს და საგარეო საქმეთა მინისტრს შეხვდება. ცნობილია, რომ ჰელგა შმიდი ხვალ ერგნეთში მონაწილეობას მიიღებს ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის შეხვედრაში. დღეს კი ეუთოს გენერალური მდივანი შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრთან და ამერიკის ელჩთან ერთად გამყოფ ხაზთან ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდება. Künftig bei Konflikten wie um die Region Bergkarabach. საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ჟოზეფ ბორელი სომხეთისა და აზერბაიჯანის შეთანხმებას ოფიციალური განცხადებით ეხმაურება. ევროკავშირი მიესალმება სომხეთისა და აზერბაიჯანის ქმედებებს, რომელთანაც ხელი საქართველომ შეუწყო. ნათქვამია განცხადებაში.
ევროკავშირი მიესალმება სომხეთისა და აზერბაიჯანის ქმედებებს, რომელთაც ხელი საქართველომ შეუწყო და რომელმაც 15 დაკავებული სომეხის გათავისუფლება და აზერბაიჯანისთვის დანაღმული ტერიტორიების რუკების გადაცემა გამოიწვია. ბაქოსა და ერევნის მხრიდან ეს არის მნიშვნელოვანი ჰუმანიტარული და ნდობის გამჩენი ჟესტები, რომლებიც იმედია მხარეებს გზას გაუხსნის შემდგომი თანამშრომლობისაკენ, ასევე ყველა დაკავებული სომეხის საბოლოოდ გათავისუფლებისაკენ და დანაღმული ტერიტორიების ყველა არსებული რუკის გადაცემისაკენ მშვიდობიანი სახლეობის მსხვერპლის თავიდან ასაცილებლად. ამ მიმართულებით ევროკავშირმა და სხვა საერთაშორისო აქტორებმა აქტიურად წაახალისეს ნაბიჯები და ჩვენ გსურს პროცესში მონაწილე მხარეების შემდგომი თანამშრომლობა. მადლობა საქართველოს ფასილიტაციისთვის. ამის შესახებ ევროპარლამენტარი მარინა კალიურანდი ტვიტერში წერს. იგი აზერბაიჯანის მიერ 15 სომეხი მოქალაქის გათავისუფლებას გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ მხარს უჭერს მხარეებს შორის მოლაპარაკებების გაგრძელებას. მივესალმები აზერბაიჯანის მიერ 15 სომეხი ტყვის გათავისუფლებას და სომხეთის მხრიდან აზერბაიჯანისთვის აღდანის რაიონში დანაღმული ტერიტორიების რუკის გადაცემას. მადლობას ვუხდი საქართველოს ამ მნიშვნელოვანი ნაბიჯისთვის გაწეული შუამავლობისთვის. მოუწოდებ სომხეთისა და აზერბაიჯანის მხარეებს გააგრძელონ ამ კურსით სვლა. პრემიერ-მინისტრის აქტიური ფასილიტაციის შედეგად სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის მიღწეულ შეთანხმებას საპარლამენტო უმრავლესობის წევრები აფასებენ. მათი თქმით, აღნიშნული ნაბიჯი საქართველოს მნიშვნელოვანი როლი შეასრულა რეგიონული უსაფრთხოების საქმეში. ეს არის საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის და ჩვენი მთავრობის პროაქტიული საგარეო პოლიტიკის შედეგი, რაც ნიშნავს იმას, რომ საქართველოს უკავია ღირსეული და წამყვანი ადგილი ზუსტად ამიერკავკასიის რეგიონში მშვიდობისა და უსაფრთხოებისთვის, რომელიც არის ასევე მნიშვნელოვანი ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხარდაჭერის ფონზე. ის, რომ საქართველოსთვის არის პრინციპულად მნიშვნელოვანი, რომ რეგიონში და მის სამეზობლოში იყოს მშვიდობა, დაადასტურა სწორედ ამ ფაქტმა, რომ პრემიერ ღარიბაშვილის უშუალო ჩართულობით და მედიაციით მოხდა ორ ჩვენ მეზობელ ქვეყანას შორის ძალიან მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით შეთანხმება. დღეს 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემსწავლელი დროებითი საგამოძიებო კომისიის სხდომა გაიმართება. სხდომის მიზანია ვაკის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარისა და კომისიის წევრებისაგან ახსნა განმარტებების მიღება. დროებითმა საგამოძიებო კომისიამ ხელახლა გადაითვალა შემთხვევითობის პრინციპი საფუძველზე შერჩეული 20 უბანი, სადაც, როგორც კომისიის წევრები აცხადებენ, მნიშვნელოვანი დარღვევები არ დაფიქსირებულა. რაიმე შეკითხვა წინ გადადგა შეკითხვა ხომ არ აქვს? საგამოძიებო კომისია დაიბარებს და გამოკითხავს ვაკის საარჩევნო უბნის პერსონალს. ყველა ეს პროცესი, რომელიც ეხება მათ შორის გამოკითხვას და კითხვებზე პასუხს მათ მხრიდან, ეს იქნება ღიად საჯაროდ, როგორც აქამდე მიმდინარეობდა, და ჩვენი საზოგადოების ყველა წევრს საშუალება ექნება, რომ პირდაპირ ეთერში იხილოს ყოველივე უაღრესად გამჭვირვალე და ღია პროცესი. რამდენად ეფექტიანად შესრულდა გასული წლის ბიუჯეტი? დღეს პარლამენტში 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების წლიური ანგარიშის საკომიტეტო მოსმენები გაიმართება. ქართული ოცნების წარმომადგენლების განცხადებით, მიუხედავად პანდემიის ფონზე არსებული გამოწვევებისა, დაგეგმილი პროექტების თითქმის 100% შესრულდა. თითოეული კომიტეტი ჩვენ დარგობრივი მიმართულებით ვინხილავთ, რამდენად ეფექტურად, ეფექტიანად შესრულდა 2020 წლის ბიუჯეტი? 2020 წელი სპეციფიკური წელი იყო შემოსავლების ჭრილში. ვიცით, რომ პანდემიიდან გამომდინარე მნიშვნელოვნად იკლო შემოსავლობებმა და ეკონომიკური აქტივობა, რა თქმა უნდა, იყო საკმაოდ დაბალი. თუმცა ამის ფონზე ყველა ის პროგრამა, რომელიც ბიუჯეტით იყო გაწერილი და რომელიც დამტკიცდა და შემდგომ უკვე პანდემიის გამო დაკორექტირდა, თითქმის 100%-მდე შესრულდა აღნიშნული დაგეგმილი პროექტები. დღეიდან სინოვაკის ვაქცინით აცრის მსურველთათვის სარეგისტრაციო პორტალი კვლავ განახლდა. მოქალაქეებს შეეძლებათ პირველ და მეორე დოზაზე დარეგისტრირება. ივანე ჩხაიძე მოსახლეობას აქტიურობისკენ მოუწოდებს. ცნობისათვის, 1 ივნისს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ სინოვაკის ვაქცინას მისცა გადაუდებელი გამოყენების ავტორიზაცია 18 წლის ასაკიდან.
შეზღუდული რაოდენობით, მაინც, მაგრამ შესაძლებელი იქნება დარეგისტრირება სინოვაგის პირველი დოზის და ასევე მეორე დოზის მისაღებად. ამ შემთხვევაში უნდა გავითვალისწინოთ ის ფაქტი, რომ დღეისათვის მანამ სანამ საქართველოში შემოვა 3,900,000 დოზა ვაქცინა, სტაბილურად ყოველდღურად 5,000-6,000 ადამიანის ვაქცინაცია ხდება, ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე მნიშვნელოვანია, რომ გარკვეული გამოცოცხლება შეიძლება საქართველოს რეგიონებში, თუმცა მაინც ძალიან დიდი დისპროპორცია ძირითადი რაოდენობა ვაქცინებული ადამიანების თბილისში არის კონცენტრირებული. სინოვაკის რეგისტრაციის დაწყება გარკვეულწილად შეავს ეს სიმხარეს, ვინაიდან სინოვაკის ვაქცინას არ გააჩნია საკუთრივ შეზღუდვა. სინოვაკის ეფექტურობაც, სინოვაკის უსაფრთხოებაც სულაც შეესაბამება ჯანმოს მოთხოვნებს. ქვეყანაში ეპიდვითარება კვლავ საყურადღებოა, ინფიცირებულთა და ლეტალობის მაჩვენებლის სტაბილურობა ვაქცინაციის პროცესთან არის დაკავშირებული, რადგან თენგიზ სერცვაძის განცხადებით ინტენსიური იმუნიზაციის პროცესი პირდაპირ უკავშირდება სიკვდილიანობის მაჩვენებლის დაწევას. მისივე განცხადებით ორჯერადად მოსახლეობის მხოლოდ 7% არის აცრილი, რაც იმას გულისხმობს, რომ დაწესებულ შეზღუდვების მოხსნასთან დაკავშირებით საუბარი ჯერ ნაადრევია. სამე ქალღამ ქლიანად დამზეული არ არის. ის რომ შედარებით მაღალია საქართველოში უტილანობა, აი ამ ბოლო პერიოდში, ბოლო ერთი წლის მანძილზე, დაპირობებულია სწორედ იმით, რომ საქართველოში ვაქცინაცია დაიწყო დაგვიანებით და სამწუხაროდ ჯერობით, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო დროს კარგი ტემპია იკრიფა ვაქცინაციის მატების, ჩვენ ვაქცინებული ხავს შეჯერობით მოსახლეობის დაახლოებით 7%. ვაქცინაცია პირველ რიგში ამცირებს სწორედ გარდაცვლილთა რაოდენობას, ამცირებს სწორედ საციკლო ფორმებს, მძიმე ფორმებს და რეანიმაციაში მოხვედრის შემთხვევებს. დღეში უნდა იცნებოდეს 15-16,000 ადამიანი. ექიმების თქმით, საქართველოში ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა სტაბილურია, თუმცა საყურადღებო მედიკოსები ამბობენ, რომ სტაბილურობის მიუხედავად ყველა რეკომენდაცია უნდა იყოს დაცული, განსაკუთრებით იმ დროს, როდესაც ზღვის სეზონი ახლოვდება, ხალხმრავალი ადგილების რაოდენობაც იზრდება და შესაბამისად ინფიცირების რისკიც მაღალია. ბოლო რამდენიმე კვირის დინამიკას თუ გადავხედავთ, გვაქვს სტაბილური ეპიციტუაცია, რაც გამოიხატება იმაში, რომ ახალი შემთხვევების მატება არ აღინიშნება, არის კლება, თუმცა მაინც რამოდენიმე ასეულ შემთხვევა დღის განმავლობაში ფიქსირდება, რაც საყურადღებოა, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რეკომენდაციები იქნას დაცული. ამ რეკომენდაციების შესახებ ჩვენ ყველა კარგად ვიცით. ინფიცირებულთა რიცხვი არ ცდება 1000-ზე, რა თქმა უნდა, ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის სტაბილურობაზე მიანიშნეთ, თუმცა არ ნიშნავს, რომ უნდა იყოს უგულებელყოფილი რეკომენდაციები. მოგეხსენებათ, უახლოეს პერიოდში დამატებით გაჩნდება ქვეყანაში სხვადასხვა სახეობის რამდენიმე ვაქცინა. და აქ უკვე ჯერი მოსახლეობაზე იქნება, თუ რამდენად აქტიურად ჩაერთვებიან იმუნიზაციის პროცესში. საქართველოში პანდემიის დაწყებიდან დღემდე ჯამში კორონავირუსი 353,965 დადასტურებული შემთხვევაა გამოვლენილი, მათ შორის განკურნებულია 329,382, გარდაცვლილია 5,048. ქვეყნის მასშტაბით სულ აცრილია 206,742 მოქალაქე. დიდი შვიდეულის ლიდერები ღარიბი ქვეყნებისათვის კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინების მილიარდი დოზის გამოყოფაზე შეთანხმდნენ. 25-გვერდიან დოკუმენტში აღნიშნულია, რომ ღარიბი ქვეყნებისათვის ასევე იგეგმება 100 მილიარდამდე დოლარის მობილიზება, რათა მათ შეძლონ ნახშირბადის გამოყოფის შემცირება. დღეს ქუთაისში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვის დღეს პრეზიდენტის ადმინისტრაციისა და დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო სააგენტოს ორგანიზებით შეშემო პირთა დასაქმების ფორუმი დევიზით „შენ შეგიძლია“ გაიმართება. სამუშაოს მაძიებელ შეშემო პირებს 22 საშუალო და მსხვილი კომპანია 100 მეტ აქტიურ ვაკანსიას შესთავაზებს. წარმოდგენილი იქნება შრომის ბაზარზე არსებული სამუშაო ადგილები სხვადასხვა სფეროდან. ღონისძიებაზე მოწვეული იქნებიან
22 დამსაქმებელი, რომელსაც 100 მეტი ვაკანსია ექნება შემოთავაზებული და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამგვარი ღონისძიებებით ჩვენ საგრძნობლად შევუწყობთ ხელს შუშუმო პირების ინტეგრაციას შრომის ბაზარზე, რადგანაც მათთვის აქ წარმოდგენილი იქნება მრავალფეროვანი ვაკანსიები და ექნება შესაძლებლობა, რომ მოძებნონ მათთვის შესაფერისი, მათთვის სასურველი პროფესიასთან ახლოს მდგომი სამუშაო ადგილი. მსახიობმა გოგა პიპინაშვილმა პანდემიის პერიოდში შექმნილი ნამუშევრებით დამთვალიერებელს თუმანიშვილის თეატრში უმასპინძლა. კაკლის ხე, ლითონი, მარმარილო, კენჭები, სწორედ ამ მასალებით შექმნა მსახიობმა ორიგინალური სანათები, საათები და მაგიდები. მისი თქმით, ეს მხოლოდ ნაწილია იმ ნივთებისა, რომლებიც პანდემიის პერიოდში მეგობართან ერთად შექმნა. ძალიან ნიჭიერია ხალხი. ეს არ არის მარტო მსახიობი, რეჟისორი, ბავშვების მოყვარული, იმ ხელა სტუდია აქვს. გოგას ნიჭიერება საზღვარი არ აქვს. სულ მიკვირდა, რამდენჯერ მოვედი, მოვაკითხე სტუდიაში და ზის და ღამეებს ათენებს ამის კეთებაში. ჩემი მოკრძალებული ნამუშევრებია, მე ძალიან ბევრს ვეხები, ასე ვთქვათ, ბევრად ვეხები ხეს, მეტალს, ქვას, კენჭს და ამიტომაც არის ესეთი აღნიშვნა, რომ იქ პატარა დეტალი ქმნის იმ კომპოზიციას, რომელიც ჩემი აქვს. საქართველოს მასშტაბით უნალეკო ამინდი იქნება, დრო გამოშვებით კი წვიმა მოსალოდნელი. ამის შესახებ გარემოს ეროვნულ სააგენტოში აცხადებენ. სინოპტიკოსების ვარაუდით დასავლეთ საქართველოში დღეს ტემპერატურა 34 გრადუსამდე მოიმატებს, აღმოსავლეთში კი 33 გრადუს მიაღწევს. დედაქალაქში არამდგრადი ამინდები ერთი კვირის განმავლობაშია მოსალოდნელი. ასეთი იყო ახალი ამბები 9-ზე. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუს RTL-ში, ქრონიკა კი ახალი ამბებით პირდაპირ ეთერში ზუსტად 10 საათზე დაბრუნდება დროებით.